Ამწუთებში გლდანის ციხესთან უფლება დამცველები იკრიბებიან. Საპროტესტო აქცია გადაცემა სუბიექტურ აზრში გასული კადრების შემდეგ დაიგეგმა. Აქციის მონაწილეებმა ციხეში არსებული ვითარება დაგმეს და მინისტრ კალმახელიძის გადადგომა მოითხოვეს. Პირდაპირ ეთერში ვთავთ სოფო ბერძეს, რომელიც გლდანის ციხესთან იმყოფება. Სოფო, რა ვითარება ამ დროისთვის? Რა განცხადებები გაკეთდა? დიახი, რაკი, როგორც თქვენ თქვით, სულ ცოტა ხნის წინ შეიკრიბნენ გლდანის მერვე საპყრობილესთან უფლება დამცველები, ასევე რიგითი მოქალაქეები, რომლებიც გამოხატავენ საკუთარ პროტესტს. Телекомпания Маэстрос ეთერში გადაცემა სუბიექტურ აზრში გასულ ვიდეო მასალასთან დაკავშირებით, რომელიც როგორც წყარომაც ცნობა ჟურნალისტ შალვარამიშვილს უშუალოდ გლდანის მერვე საპყრობილეში არსებულ ვითარებას ასახავს. Სულ ცოტა ხნის წინ აქ მოვიდნენ ქართული ოცნების წარმომადგენლები. ირაკლი ღარიბაშვილი იმყოფება ახლა ჩემს გვერდით, რომელიც გამოხატავს საკუთარ პოზიციას ამ ვიდეო მასალასთან დაკავშირებით. ბატონო ირაკლი, ორი ვიდეო მასალა გავრცელდა დღეს, თუ შეიძლება თქვენი პოზიცია რომ დააფიქსირო? ბატონო, პირველი პოზიცია რაც არის, ჩემი პირველი რეაქცია ეს არის, ის ბინძური კადრები, საშინელი კადრები ჩვენ ყველა ვიხილეთ. Да ყველაზე ამაზრზენი რაც არის დამაღელვებელი არის ის, რომ ხელისუფლება ცდილობს ყველა ეს სიბინძური, ყველა ეს კრიმინალი დააბრალოს შემ სიმონს, რომელიც არის პატიმარი და არის პირადად მიხეილ სააკაშვილის მძევალი. Როგორ შეიძლება რომ მე ქვეყანაში გინახავთ, რომ მძევალს, პატიმარს აბრალებენ, პოლიციელებს მიერჩადენ დანაშაულს? ეს არის კატასტროფა საზოგადოებისთვის. ამიტომ მე მოუწოდებ ყველას, საერთაშორისო ორგანიზაციებს, დიპკოპის წარმომადგენლებს, რომ შესაბამისი რეაგირება გააკეთონ ამ ფაქტთან დაკავშირებით და დაიწყოს გამოძიება თუ რა მოხდა რეალურად. ამავდროულად მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მოუწოდო ყველა პატიმრების დედებს, შვილებს და მოთხოვო მათ და ვთხოვო, რომ გააკეთონ შესაბამისი რეაქცია და გამოხატონ საკუთარი მოქალაქეური პოზიცია. ეს არის საშინელი, ეს უნდა დამთავრდეს, არ შეიძლება უბრალოდ ასე გაგრძელება. და რაც მინდა კიდევ ხაზი მინდა გაუსვა, ასე ვთქვი, დღეს სრული პასუხობით ვაცხადებ, ჩემი სიმამრი ციცოცხლე არის საფრთხეში. პირდაპირ ამას ვაკეთებ. Თუ რაიმე მოხდება, პირდაპირ მიხეილ სააკაშვილის სრული პასუხობა დაიკისრება მას. აი ეს მინდა გავაკეთო. მადლობა. მაყურებელს შევახსენებ, რომ პირდაპირ ეთერში უსმენდით ირაკლი ღარიბაშვილს, რომელმაც დააფიქსირა საკუთარი პოზიცია, როგორც ჩინეთის საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებულ ვიდეო მასალასთან დაკავშირებით, ასევე ტელეკომპანია მაესტროს ეთერში გადაცემა სუბიექტურ აზრში გასულ ვიდეო მასალასთან დაკავშირებით, რაც შეეხება საპროტესტო აქციას, რომელიც გლდანის მერვე საპყრობილესთან იმართება. უფლებადამცველები აყენებენ სამოთხოვნას, ეს გახლავთ ის, რომ უნდა გადადგეს დაუყოვნებლივ სარჯელ ახსულების მინისტრი ხათუნა კალმახელიძე, ასე უნდა გადადგეს ბაჩუ ახალაი, როგორც მისი წინამორბედი, და მესამე მოთხოვნა, რომელიც აქვთ უფლებადამცველებს, არის ის, რომ ამ ადამიანების თანამდებობიდან გათავისუფლების შემდეგ უფლებადამცველებს უნდა მიეცეთ საშუალება იმისა, რომ მუდმივად განახორციელონ მონიტორინგი სარჯელ ახსულების დაწესებულებებში. Сами საკითხი გადასაწყვეტი სასწრაფოდ უნდა გადადგეს ხათუნა კალმახელიძე, უნდა გადადგეს მისი წინამორბედი ბაჩუ ახალაია, როგორც აი ამ სისტემის ასე ვთქვათ ფუძემდებელი, და მესამე აუცილებლად უნდა მიეცეთ უფლებადაცვით ორგანიზაციებს ამ ყველაფრის შემდეგ, როდესაც გადააყენებენ, იმედი მაქვს გადააყენებენ ამ ორ ადამიანს, უფლებადაცვით ორგანიზაციებს უნდა მიეცეთ საშუალება რეგულარულად ჩაატარონ მონიტორინგი სარჯელ ახსნილების სისტემაში. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ სულ გვექნება ეჭვი, რომ აი ესეთ საშინელებები ხდება ამ კერლებს უკან ასე დღეს დავინახეთ. კადრები უკვე ადასტურებს იმას, რომ პატიმრებს ეპრობიან ძალიან სასტიკად და არაადამიანურად. ამიტომ მარჩევანი ძალიან მარტივია ხელისუფლების, თუ საქართველოს სურს ევროინტეგრაციის გზისკენ სიარული, გზით სიარული. მინიმუმ კალბატონი ხათუნა კალმახელიძე უნდა განთავისუფლდეს თანამდებობიდან. Საპროტესტო აქციის დაწყებამდე შეიძლება ითქვას, რომ გლდანის მერვე საპყრობილეში გარკვეული მობილიზაცია შეინიშნებოდა, რადგან მუდმივად მოძრაობდნენ საპყრობილეში, მოდიოდნენ სხვადასხვა ავტომობილები, მოდიოდნენ ასევე თანამშრომლები, რომლებიც რა თქმა უნდა კამერას თავს არიდებდნენ. როგორც გითხარით, ამ დროისთვის იმართება აქ საპროტესტო აქცია, შეკრებილები არიან უფლებადამცველები, რიგითი მოქალაქეები, რომლებიც აპროტესტებენ იმ ვიდეო მასალას, რომელიც გავრცელდა ტელეკომპანია მაესტროს ეთერში გადაცემა სუბიექტურ აზრს, რაც ასახულია თუ როგორ ექცევიან და როგორ ფიზიკურ შეურაცხყოფას აყენებენ საჯელ ახსულების თანამშრომლები პატიმრებს. გლდანის მერვე საპყრობილესთან საპროტესტო აქცია მიმდინარეობს, რომელსაც მაესტროს გადამღები ჯგუფი ესწრება. პირდაპირ ეთერში სოფო ბერიძე საუბრობდა.